გადაცემას ვაგრძელებ ძალიან მნიშვნელოვანი თემით და ამ თემაზე საუბარი ერთგვარი სტატისტიკით მინდა დავიწყო თქვენთან. საქართველოში მარტოხელა დედის სტატუსი ამ ეტაპზე 4501 ქალს აქვს და ჩვენ სწორედ ამ თემაზე გვინდა ვისაუბროთ უფრო ვრცლად, თუ როგორია საფასური და გზა სწორედ ამ ადამიანების, რომელსაც შვილებთან ერთად გადიან. ამ თემაზე ჩვენმა კოლეგა ნინო ჭანია მიმუშავა და ნინო უფრო ვრცლად და დეტალურად მოგვიყვება თემის ირგვლივ, რომელიც უკვე შემოგვიერთდა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ნინო და ბილით შენგან დეტალებს. ეს ხوانა სანდრო, თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ მარტოხელა მშობლებზე და შვილებთან ერთად მარტო გასავლელ გზაზე. თუ როგორია ეს გზა ამ სურათს ყველაზე კარგად აღწერს ფრაზა, რომელიც მარტოხელა დედას ეკუთვნის, ვარსებობთ და ეგ არის, ესე აღწერს ამ რთულ გზას მარტოხელა დედა. სანამ თემას განვავრცობთ, პირველ რიგში გან თქვათ, ვინ არიან მარტოხელა მშობლები. მარტოხელა მშობელი არის ადამიანი, რომელსაც ყავს შვილი, მხოლოდ მას ეკისრება მის აღზრდაზე პასუხისმგებლობა და ყავს შვილი ან შვილები. მარტოხელა მშობლობის მიზეზი სხვადასხვაა და ეს შეიძლება იყოს პარტნიორის გარდაცვალება, განქორწინება, მიტოვება და ასე შემდეგ. სანამ გავაგრძელებთ საუბარს, მინდა მოვისმინოთ რუსკა და თუკაშვილის ისტორია. ის ადრე ასაკში შვილთან ერთად დარჩა მარტო და მცირეწლოვან შვილთან ერთად ამ რთულ გზას უკვე წლებია მარტო გადის. ნახოთ რუსკას ისტორია. მე ვარ რუსკა, პროფესიით ვარ მუსიკოლოგი და პიარ ტექნოლოგი. ვარ 13 წლის ანანოს დედიკო. ანანო ძალიან პატარა იყო, რამდენიმე თვის იყო, როდესაც მე და ჩემი მეუღლე განქორწინდით და ასე ვთქვათ, მარტოებმა გავაგრძელეთ ჩვენი ცხოვრება და რომ არა ჩემი ოჯახის ხელშეწყობა, მაშინ ძალიან გამიჭირდებოდა მე პირადად განხდარიყავი ისეთი დედა, რომელიც იმედია ანანოს თვალში ვარ და კარგი დედა ვარ, არ ვიცი. მუსიკოლოგების საქმიანობა არის საკმაოდ დატვირთული და მეტწილად მოითხოვს კვლევებს, ბიბლიოთეკაში ჯდომას, 1000 წიგნთან ურთიერთობას, მოჭრომატევადი საქმე იყო და ჩემი დიდი სურვილი იყო, რომ მიმიყვანა ეს ყველაფერი ბოლომდე რა. რაღაც მომენტში რომ ვიფიქრე, მე რო დაუშვათ იმ გზას არ გავყოლოდი და მთელი ჩემი დრო ანანოსთვის დამეთმო, რა ვიქნებოდი დღეს ჩემი თავისთვისაც და რა ვიქნე, როგორი დედა ვიქნებოდი ანანოსთვისაც. ფიქრობ, რომ ძალიან გამიჭირდებოდა რა. და ამ დილემის წინაშე ძალიან ბევრი გოგო დგას ალბათ, ვინც ფიქრობს, რომ აი რა ქნა სწავლა გააგრძელოს, სამსახურში გავიდეს, ბავშვს მოუაროს, თუ რა ქნა. რთულია. ყველაზე რთული იყო ერთი ესეთი კითხვით მოვიდა ანანო პირველ თუ მეორე კლასში იყო, რომ რატო არ შეიძლება ვიყოთ ნამდვილი ოჯახი, სადაც დედაც იქნება, მამაც იქნება და მეც ვიქნები და მეთქი ანანო, მე და შენ მაინც სრულფასოვანი ოჯახი ვართ, მეუთხარი. ანუ დედა და შვილი ოჯახია უკვე. ის იდეა, რაც ანანოს უთხარი რამდენიმე დღის დაგვიანებით, რომ მე და შენ მაინც ოჯახი ვართ და მაინც სრულფასოვანი ოჯახი ვართ, ეს მე თვითონ ავიკვიატე და აი ამ აკვიატებამ გამომიყვანა იმ მდგომარეობიდან, რომ არა რუსკა, რა პრობლემაა, ანუ არ ხარ არასრულფასოვანი, ანუ პირიქით მაგარი ხარ, მარტო უძღვები, შენ არ მიანებს სწავლას თავი, სამსახურში გახვედი და შენი შვილისთვის საუკეთესო მომავლისთვის იბრძი. ყველა ვარიანტში გიწევს, რომ ორი მშობლის პასუხისგებლობები შეითავსო რა. ერთხელ სკოლაში ხელი მოიტეხა ანანო და მე ვიყავი გაკვეთილზე, ამავე სკოლაში მუშაობდი, მეც მუსიკის მასწავლებელი ვიყავი და არავინ არ იყო, ვისაც დაურეკავდი და ვეტყოდი, რომ აუ გეხვეწები ანანოს ესეთი ამბავი აქვს და ცოტა ხანი მიხედე და უცებ გამოვიქცევი. ანუ თითქოს ხომ მარტივია, ერთ სივრცეში ვიყავით მე და ჩემი შვილით ერთმანეთთან ძალიან ახლოს, მაგრამ აი იმდენად სხვა მშობლების შვილები მებარა იმ წუთში. და ანუ ვერანაირად ვერ ვქენი და ის 10 წუთიც კი აი იმაზე რომ ვფიქრობდი, რომ ეხლა ამ სხვა ბავშვებს, ჩემ მოსწავლეებს
რაღაცას ვუყვებოდი და ჩემ შულთან ვერ ვიყავი და ჩემ შულთან არავინ არ იყო, ანუ სკოლის ექიმი და ფსიქოლოგი ისხდნენ მაშინ. აი ისეთი რთული აღსაქმელი იყო და რთულად გადასატანი ის რამდენიმე წუთიც კი, სანამ გაკვეთილი დასრულდებოდა, რომ რა ვიცი. სიმართლე გითხრათ, სახელმწიფო ხედავს თუ არა ჩემნაირ ქალებს, ზუსტად არ ვიცი. თან არ მინდა რომ ფინანსურზე დავიყვანო, მაგრამ ან რაღაცა საშუალება გქონდეთ ამ ქალებს, რომ ძიძა აიყვანონ, შეღავათი. ან შეიძლება ძიძების სახელმწიფო პროგრამაც იყოს, რომელიც კონკრეტულად აი ესეთი დედებისკენ იქნება მიმართული. ფსიქოლოგი ვფიქრობ დედასაც და შულსაც სჭირდება ამ დროს, ანუ მარტო დედას არა. რაც თავარია, სახელმწიფოს მხრიდან იმის გარანტია უნდა იყოს, რომ მარტოხელა დედა არ დარჩება უმუშევარი და შემოსავლის გარეშე. ეს არის აი ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ შეუძლებელია პლანეტაზე იცხოვრო და არ იმუშაო და შენი შვილისთვის ელემენტარული არ შემოგქონდეს სახლში. ძალიან ემოციური კადრები იყო და ძალიან სწორი აქცენტები დასვა რუსკამ. აი წარმოგვიდგინა რეალურად როგორია მარტოხელა დედის ცხოვრება. დიახ, ლანა, გეთანხმებით რუსკას ისტორიიდან ჩანს, რომ ძალიან რთულია მარტოხელა მშობლობა და ის გზა ძალიან რთულად გასავლელია. მარტოხელა მშობლობა ნიშნავს გაურმაგებულ პასუხისმგებლობას, თუმცა გაურმაგებულ პასუხისმგებლობასთან ერთად ეს არის შესაძლებლობების შეზღუდვაც. სურათი მეტად რთულდება, თუ მშობელი მარტოა და მას ყავს სპეციალური საჭიროების შვილი. ამ გზას უფრო დეტალურად როგორი ამ გზის გავლა უკვე მარიამ დალაქიშვილი აგვიხსნის. მოვისმინოთ მარიამ დალაქიშვილის ისტორიაც და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. მე მარიამი ვარ, 7 წლის შეშენ პირის დედა. ეს ნამდვილად არ არის პატარა გამოწვევა. იყო დედა, მაგრამ კიდე უფრო რთული გამოწვევაა, როდესაც ხარ შეშენპირის დედა. და მით უმეტეს, როდესაც ამ გამოწვევებს მარტო უძღვები. საზოგადოებას გონია, რომ ეს ყოფილი არის ძალიან მარტივი და ეს ყოფილი ძალიან, ძალიან რთულია. წარმოიდგინეთ, თქვენ ხართ 24-7-ზე სტრესში, როდესაც ყავს აუტისტური სპექტრის მქონე პატარა, შენ არ გაქვს მოდუნების საშუალება, შენ არ გაქვს სულად გააღთომის საშუალება, შენ ფაქტიურად ძილსაც კი ახერხებ შერჩევითად. არ არსებობს ადამიანი შენს გვერდით, წარმოიდგინეთ, რომელიც თუნდაც 2 საათით დაიტოვებს შენ შულს და შენ გეძლევა იმის შესაძლებლობა, რომ წახვიდე თუნდაც გამოკვლევაზე ექიმთან. წარმოიდგინეთ, როდესაც მარტო რჩები ამ გამოწვევის წინაშე და სახელმწიფო არ განიჭებს მარტოხელა დედის სტატუსსაც კი. მარტო იმიტომ, რომ მეორე ნახევრის გვარს ატარებს შენი შვილი, იმ ადამიანის გვარს, რომელიც არანაირად არ ერთვება ბავშვის აღზრდისა და განვითარების პროცესში, ეკონომიკური მხარდამჭერი არ არის შენი და ქტოვებს აბსოლუტურად მარტოს შენს გამოწვევებთან ერთად. მე დღემდე ვერ ვახერხებ დასაქმებას. შინ მოვლის პროგრამა ასეთი ჯანდაცვის სამინისტროს შემუშავებული პროგრამა, მაგრამ ეს პროგრამა არ ეხმარება მარტოხელა დედებს შეშმო პირების, რომლებსაც არ ყავთ მძიმე, ღრმა, გონებრივი ჩამორჩენი შეშმო პირის შვილი. შესაძლებელია, რომ ასეთ ბავშვებსაც დაენიშნოს პერსონალური ასისტენტები. აი ეს უკვე მოგცემს ჩვენ იმის საშუალებას, რომ სოციალურად დაუცველები კი არ ვიყოთ და მეგობრების, მშობლების იმედად დარჩენილი ადამიანები. ხა წარმოიდგინეთ, მე მყავს 3 წლის მშობლები და დღემდე მათზე დამოკიდებული ვარ, რატო? იმიტომ რომ ვერ ხერხდება ჩემი დასაქმება. მიუხედავად რომ საკმაოდ კარგი გამოცდილება მაქვს სამუშაო, არეთ კომპანიაში წამყვან პოზიციაზე მუშაობდი, ვერ ხერხდება ეს ყველაფერი. ამიტომ უნდა ვიფიქროთ ასეთ რაღაცებზე და ის ქალი, რომელიც წდება სოციუმს, ის ქალი, რომელიც ემოციურ დისბალანს განიცდის, კიდევ უფრო რთულ მდგომარეობაშია, როდესაც ეკონომიურად არის აბსოლუტურად უძლური, უსახსრო. შესაბამისად, მათი გაძლიერება ჩვენი ვალია. მე მომენტჯა სოციალურად დაუცველი სტატუსი,
ნიკოლოზ მიენიჭა შეშუმო პირის პენსია და ეს არის ჩვენი შემოსავალი. ჩვენ ვიცით, როცა შეშუმო პირი ყავს შვილი, რომლისთვისაც კვებაც კი შერჩევითია, ხო? რომელსაც არ უყვარს, ვთქვათ, ის კონკრეტული საკვები, რომელსაც შენ თავაზობ ყოველდღიურად და რომელსაც უნდა შესთავაზო სხვა ალტერნატიული კვება, არ არის მარტივი ასეთი მდგომარეობის პატარას შენახვა და ამ ყველაფერს აი ესე ვუძღვებით მე და ნიკოლოზი. მარიამის ისტორიიდან კარგად ჩანს, როგორია რთული ამარტო დარჩე ამხელა ვალდებულებებით და პასუხისმგებლობებით. მარიამის და რუსკას მსგავსად მარტოხელა დედების ყოველდღიური რეჟიმი ძალიან ადრე იწყება, დილით ადრე გაღვიძებას გულისხმობს, საჭმლის მომზადებას, ბავშვების მოწესრიგებას, ბუნებრივია სკოლაში ან საბავშვო ბაღში მათ წაყვანას, ასევე გულისხმობს თუ საჭიროება თერაპიებზე ბავშვების წაყვანას, სხვადასხვა შესაკეთებელი ნივთების შეკეთებას, ასევე მძიმე ტვირთის ზიდვას, ექიმთან ბავშვის მიყვანას და ასე შემდეგ. ჩამონათვალი არის ძალიან დიდი. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მარტოხელა დედები კი ამ ყველაფერს ბავშვებთან ერთად აკეთებენ, რადგან მათ მეთვალყურეობის გარეშე ვერ ტოვებენ. ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ბავშვის გარშემო, თუმცა არაფერი გვითქვამს დედების საჭიროებაზე, თუნდაც მათ ჯანმრთელობაზე, ფსიქოლოგიურ გაძლიერებაზე. გამოკითხული მარტოხელა დედები ამბობენ, რომ ექიმთან მისასვლელი არც ფინანსები და არც დრო არ აქვთ. მინდა ამოვიკითხო ერთი მაგალითი. ეს მაგალითია 2021 წელს ჩატარებული კვლევიდან. ამ კვლევას ჰქვია მარტოხელა დედობის საფასური და ეს კვლევა თათა ვერულაშვილმა ჩაატარა. მარტოხელა დედა გვიყვება, რომ ექიმთან ვერ მივდივარ, ვერ ვყიდულობ წამლებს, ძალიან ძიმე ყოფა ცხოვრებიდან გამომდინარე სოციალური პრობლემები მაქვს, ვარსებობ და ეგ არის. მინდა რომ ბავშვი წავიყვანო დასასვენებლად მთის კურორტზე ან ზღვაზე ან გამეჯანსაღებელ პროცედურებზე. უკვე არც მახსენდება იმდენად ვარ გადართული ჭამაზე და თვითგადარჩენაზე, რომ აღარ მახსოვს, როცა კარგად ვიყავი, მაშინ რას ვაკეთებდი. ზოგჯერ ძალიან ტყდები და დრო მჭირდება აზრზე მოსასხლოლად. ჩემთვის იმდენად გაურკვეველი იყო მომავალი სამსახური, არ მქონდა ბინა, არ მქონდა და 44 წლის ასაკში ჩავარდი ლოგინად. თქვენ ახევარი გაგრძელდა მძიმე დეპრესია, მედიკამენტებს ვსვამდი, თუმცა დედაჩემა გადამალახინა და წამომაყენა ფეხზე. მარტოხელა დედებისთვის სოციალიზაციისა და დასვენების ადგილი არის სკოლები, თერაპიის ცენტრები და ასე შემდეგ, სადაც ხვდებიან ქალებს და სხვა დედებს. თუმცა მხოლოდ თავისუფალი დროის არქონა არ არის ამ შემთხვევაში პრობლემა. სად არის მთავარი სირთულე და რა როლი აქვს სახელმწიფოს ამ ყველაფერში? ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრეთ თათა ვერულაშვილს. მე უკვე აღვნიშნე, რომ სწორედ თათა მიმუშავა კვლევაზე მარტოხელა დედობის საფასური. რა არის ეს საფასური? მოდით მოусმინოთ თათა ვერულაშვილს. არანაირი ბენეფიტი ამ ქალებისთვის არ მოაქვს სტატუსის მინიჭებას. იმიტომ რომ სახელმწიფოს არ აქვს ერთიანი პოლიტიკა, ან საერთოდ არ აქვს მიდგომა, როგორ შეიძლება დაეხმარო ადამიანს, რომელიც დარჩენილი არის მარტო ბავშვის აღზრდის პროცესში, ხო? არსებობს რაღაცა ცალკეული დახმარებები, რომელიც არის, ვთქვათ, მუნიციპალიტეტის კეთილნებაზე მიბმული და შეიძლება ერთი მუნიციპალიტეტის პროგრამის ფარგლებში იყოს, ვთქვათ, კომუნალურ გადასახადებში დახმარება, მეორე მუნიციპალიტეტის ფარგლებში იყოს, არ ვიცი, წელიწადში ერთხელ ერთჯერადი ფულადი დახმარება, რომელიც შეიძლება 200 ლარს არ აღემატებოდეს და არის მუნიციპალიტეტები, სადაც თქვათ არანაირი დახმარება არ არსებობს. შემოსავალი არ აქვს, სახელმწიფო თქვათ არ ეხმარება დეკრეტული შვებულების ნაწილში. სახელმწიფოს არ აქვს პოლიტიკა, როგორ დასაქმდეს ან როგორ დაბრუნდეს ეს ადამიანი, ვთქვათ, საჯარო ცხოვრებაში, იგივე განათლებაში, იგივე დასაქმების სფეროში თუ სხვა, ხო? როცა მე ამ ქალებს ველაპარაკებოდი, უმეტესად იკვეთება, რომ გარდა იმისა, რომ ბავშვები გამოყვებონ, თქვათ, გზის ფული ქონდეთ, მეტი ეს სოციალური დახმარება და ის, რაც დამოუკიდებლად შეიძლება, რომ ქალმა მოიპოვოს, ანუ მეტს ვერ წვდება რა, მაგალითად ტანსაცმლის ყიდვა იქნება, დასასვენებლად წასვლა იქნება. ეს ერთი ქალი მეუბნებოდა და ძალიან ჩარჩენილი მაქვს გონებაში, რომ
მთელი თავისი ოცნება, რაც ბავშვი გაეჩინა, არის, რომ ზღვა ანახოს ამ ბავშვს და ამ დრომდე, ანუ 13 წლის არის ეს ბავშვი და ამ დრომდე შეუძლებელი არის, რომ დასასვენებლად წაიყვანოს. როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს კვლევა ჩატარდა 2021 წელს. თუმცა თათამ აღნიშნა, რომ 2021 წლის შემდეგ ამ მიმართულებით არაფერი შეცვლილა. ერთადერთი 2022 წელს შეიცვალა ის, რომ გაფართოვდა წრე მარტოხელა მშობლების სტატუსის მიმღებთა წრე. როგორ უნდა მიიღონ მარტოხელა მშობლობის სტატუსი? ამ თემაზე ჩვენ სამოქალაქო რეესტრის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე თამთა ფეტვიაშვილი ჩავწერეთ და შეგვიძლია რომ მოუსმინოთ თამთას. 2022 წლის საკანონმდებლო ცვლილებების თანახმად გაფართოვდა იმ პირთა წრე, ვისაც შეუძლია დაიდგინოს მარტოხელა მშობლის სტატუსი. კერძოდ, ამ სტატუსზე განაცხადი შეიძლება სახელმწიფო სერვისების განვითარების აგენტოს შემოიტანოს პირმა, რომლის შვილის მეორე მშობელი არის ან გარდაცვლილი, ან გარდაცვლილად გამოცხადებული, ან უგზო-უკვლოდ აღიარებული, ასევე ისეთი პირი, რომლის შვილის მეორე მშობელს სასამართლოს მიერ ჩამორთმეული აქვს მშობლის ყველა უფლება და მოვალეობა. სააგენტო გადაწყვეტილებას იღებს კანონში პირდაპირ გაწერილი საფუძვლების შესაბამისად და ასევე იმ დოკუმენტების და ინფორმაციის შესაბამისად, რომელსაც პირი თავად წარმოადგენს ან სააგენტო მოიპოვებს. როგორც რესპონდენტებმა აღნიშნეს, სტატუსის მიღება არ ნიშნავს უნივერსალურ გარანტიას სახელმწიფოს მხრიდან. მათ ყოველდღიურად სჭირდებათ ჩვენი მხარდაჭერა, სახელმწიფოს მხარდაჭერა, საზოგადოების მხარდაჭერა, რომ ის რთული გზა მათ ოდნავ მაინც შეუმსუბუქდათ. ნამდვილად, ნინი, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო თემის ეთერში გაშლისთვის და სწორი აქცენტების დასმისთვის, იმიტომ რომ რეალურად დავინახეთ, თუ რა გამოწვევების წინაშე დგანან მარტოხელა მშობლები. როგორც მარტოხელა დედებს გულისხმობ, ასევე მამებს და ბოლო აქცენტი იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მათ სჭირდებათ განსაკუთრებული მხარდაჭერა, რომ აი ეს რთული გზა არ გაიარონ მარტო. ასე რომ მადლობა შენ.